ვიდეოს დასაწყისში ალბათ შეამჩნევდით, რომ რაღაცა უცნაური და ძალიან კარგი მაისურით ვარ დღევანდელ ეპიზოდში. დღევანდელი ჩვენი ეპიზოდის მეგობარი კომპანია არის დაითრიე, რომელიც გთავაზობთ ძალიან ხარისხიან ჰუდებს, მაისურებს, ბრენდირებულ, ასე ვთქვათ, სამოსს, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ და დღეიდან, აი ამ ვიდეოს ნახვიდან, ჩვენი პრომოკოდით POZITIMI, აი მიწერთ, ან მოგვწერეთ ჩვენ და დაგაკავშირებთ, POZITIMI-ს პრომოკოდით შეიძენთ ცხელი ძაღლის ბრენდირებულ მაისურებს, რომლებიც შეგიძლიათ ქალაქში იაროთ. რაც მთავარია, ეს წინა მხრიდან ჩანს ესე, აი ზახარიჩი და ლექსო ნიჟარაძე. არა მარტო ესეთი ტიპის, კიდე მრავალფეროვანია უფრო, რომელსაც გაეცნობით როგორც ჩვენს გვერდზე, ისე დაითრიეს გვერდზე და შეძლებთ რომ შეიძინოთ და რაც მთავარია, უკან ზურგზე არის გამოსახული ნიაზ დიასამიძის გენიალური შემოქმედების ნაწილი, ტექსტი. მე ვიცი რომ შენ შეიყვარებ თუ არ ეს დამზეს, ნუ ყველა ვიცი. ასე რომ ქალაქში ყველამ ერთმანეთი უნდა ვიცნოთ, მაიკით, მინიმუმ მაიკით, ეხლა სანამ ჩვენი ფრაზებით მივახვედრეთ ერთმანეთს, რომ წყილძაღლოლოგები ვართ, შეგვიძლია რომ მაიკითაც მივხვდეთ ამ ყველაფერს. ასევე შეგიძლიათ რომ ჰუდებიც კი შევუკვეთოთ, ეხლა ზამთარი მოდის, იცივე ცოტა აცივ და.